ფურის ხელმძღვანელების სამედიცინო დაწესებულებების ჩვენ გურამ იმნაძესთან გადავდივართ. ის არ წარმოადგენს თეთრი ხმაურის მოძრაობას ამ შემთხვევაში, მართალია წევრი არ არის, მაგრამ ჩვენ როდესაც ვითხოვთ მათი წარმომადგენელი, გურამი გამოუშვეს ჩვენთან იმისთვის, რომ პოზიცია გამოხატოს თეთრი ხმაურის მოძრაობის. გურამ, გამარჯობა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაინტერესებს, რას ეფუძნება თეთრი ხმაურის მოძრაობის ეს განცხადება, რომელიც გუშინ გვიან ჩვენ მოვისმინეთ, რომლის მიხედვითაც ღიად დანაშაულდება ძალოვანი უწყებები, ასევე უსაფრთხოების სამსახური კონკრეტულად იმაში, რომ ისინი მოთხოვნა მიწოდებას და ნივთიერებათა მიმოქცევას ნარკოტიკულს ფლიანად აკონტროლებენ და ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობაც მათზე მოდის. მოგესალმებით და მადლობას გიხდით თემით დაინტერესებისთვის. პირველში უნდა აღვნიშნო, რომ უმჯობესია ამ თემაზე უშუალოდ თეთრმა ხმაურმა გააკეთოს კომენტარები, თუმცა რაც შეეხება მათ განცხადებას, ცხადია, ეს განცხადება თავის შინაარსით არის რელევანტური და იქ გაკეთებული მითითებები არის, ცხადია, რელევანტური. დღეს ერთია, რომ ნარკოპოლიტიკას თვითონ წარმართავს სამალამცავი უწყებები, ძალოვანი უწყებები, ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრო და უსაფრთხოების სამსახური. მეორე საკითხი არის ის, რომ ჩვენ ზოგადად ხშირად ხსმენია პრობლემები სამალამცავი უწყებებში, როდესაც ხდება შერჩევითი მარცხოჯულება, მათ შორის შერჩევითი გამოძიებები. ამიტომ ამ ფონზე ცხადია, არსებობს, ალბათ აქვთ თეთრმოურის მოძრაობას საფუძვლები, რატომაც აკეთებენ ამ განცხადებას. რაც შეეხება პრობლემას, ჩვენ მთავარი პრობლემა სწორედ ალბათ სწორია, რომ უსაფრთხოების და ზოგადად სამართლმცავ უწყებებს უკავშირდება ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან სამწუხარო გამოცდილება იმისა, როდესაც ფაქტიურად გამზადებული პაკეტები, რეფორმის პაკეტები დაიბლოკა სწორედ ძალოვანი უწყებების პოზიციებიდან გამომდინარე. ბოლო ასეთი შემთხვევა იყო 2013 წელს, როდესაც ძალიან სერიოზული კანონპროექტი მომზადდა, მათ შორის პარლამენტის და იუსტიციის სამინისტროს აქტიური ჩართულობით, მაგრამ მაშინ სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროს ძალიან მყარი წინააღმდეგობის გამო ის კანონპროექტი ჩავარდა, ნუ პარლამენტის განხილვისაგანი აღარც ყოფილა ეს კანონპროექტი. და ნუ ჩვენი სამართლმცავი უწყებები მუდმივად აჯერებენ პოლიტიკურ ესტაბლიშმენტს, მართულ პოლიტიკურ გუნდს, რომ აკრძალვების გარეშე ჩამო მოიშლება სისტემა, რომ ისინი ვერ შეძლებენ ქვეყანაში ნარკოვითარების გაკონტროლებას, თუკი მათ არ ექნებათ ფაქტიურად მომხმარებლებზე მუდმივი წვდომა და მომხმარებლების მუდმივი ფაქტიური დაცვა. მოდით, აი აღწეროთ სისტემა, როგორ მოქმედებს დღეს სისტემა, რომელსაც თქვენი აზრითაც, როგორც ახლა ჩვენ მოვისმინეთ, მფარველობს და აკონტროლებს ძალოვანი უწყებები. კარგი კითხვა არის ეს. დღეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თუკი ნორმალურ ვითარებაში სამომცოების ძირითადი საქმიანობის ნაწილი უნდა იყოს გამსაღებელი და მათთან წინააღმდეგ ბრძოლა, იგივე ნარკოტრაფიკი თუ მასთან დაკავშირებული ორგანიზებული დანაშაული, დღეს ხშირად გაისმის ხოლმე ბრალდებები და ჟღერდება ბრალდებები და ამას პრინციპში ქვეყანაში არსებული ვითარებაც ადასტურებს, რომ სამომცოები უფრო მეტად დაინტერესებული არიან არა გამსაღებლებით, არამედ გამსაღებლებთან შეიძლება თანამშრომლობა არა, მაგრამ გამსაღებლების დახმარებით ისინი ხშირად არიან და აუბლები მოხმარებლების, ჩვეულებრივი ნარკოტიკის მოხმარებლების დევნით, მათი დაშანტაჟებით და მათგან სხვადასხვა ტიპის ინფორმაციის. აქ მაქვს შეკითხვა, ჩაგეჭრებით უბრალოდ, გამსაღებლები არიან კონტროლირებული? შეგვიძლია ჩვენ ეს დღეს ვთქვათ, არსებობს ისეთი გამსაღებელი, რომლის შესახებაც ძალოუწყებებს არ აქვთ ინფორმაცია? რთული ამ კითხვაზე პასუხის, ესე გადაჭრით პასუხის გაცემა, ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად გასაღების ხერხები იმდენად მრავალფეროვანი ხდება, ყოველდღიურად იცვლება ეს ხერხები, ყოველდღიურად იქმნება ახალი ტიპის ნარკოტიკული საშუალებები, მით უმეტეს დღეს უკვე გავრცელება ნარკოტიკის აღარ არის იმდენად რთული, იგივე მისი გავრცელება ხდება ინტერნეტის საშუალებით, ამიტომ რთულია ჩვენ ვთქვათ, რომ ნებისმიერ გამავრცელებელზე სამომცა უწყებებს მიუწვდებათ ახელი. ეს ასე ცხადია არ არის და ამის მტკიცების საფუძველი არ არსებობს. თუმცა არსებობს იმის მტკიცების საფუძველი, რომ გამსაღებლები, რომლებიც არიან ქვეყანაში, შემთხვევაში არიან გამოყენებული იმისთვის, რომ მათი დახმარებით პოლიცია გავიდეს ჩვეულებრივ მომხმარებელზე და პოლიციას რა ინტერესი აქვს მომხმარებლის მიმართ, ეს უკვე არის პრინციპში საკითხავი, გამომდინარე იქიდან, რომ გაცხადებული პოლიტიკა სახელმწიფოსი უნდა იყოს არა მომხმარებლის დევნა და მისი ციხეში ჩასმა, არამედ სწორედ ნარკოტიკის გავრცელება და გავრცელებასთან ბრძოლა.
Мне интересует ткани азри, рамденад корректули го джемфестис хемзгандалобис ганцхадеба. Социалдукселши мевкит хулоб ткани тана мозребис комментарепс ром пасухизгоблобисим клиена датцилеба да испактит ром эрти самзимари арарис гамоткули ганцхадебаши бисети бриада гутрпели арарис плат сори ткани распикрот. Хоп ирвали унда агнишнором. Ես սակիտխի, նարկոպոլիտիկի սակիտխի, ամ շեմտխոյոշի շետը առաստորատ իխո դախանլի ջենվեստ ամդետա, գացիլեպի ծերյոզուլի արիս պրոբլեմա, գացիլեպի դիդի մաշտավապիս արիս վիդրը կոնգրետովոլի պես Սխադիա, ռոգործ համուկալակո, ռոգործ կոյխնիս մոգալակ է, ուկետեսի է, նեբիսմիերի ասետի պեստիվալիս առոմատ գնովա մետի պասխիս գելովի թեք իրեմ ոտ է սակիտխս, մատչորիս իզ գանցտարոմ պեստիվալիսը Ասետի վիտարեպիստույս ուպրոմ մետատ մովզադեպուլի ունդա իխոս պեստիվալի, մատչորիս ուպրոմ մետատ ունդա իխոս որիոնտիրեպուլի պեստիվալի դամստրես տոմրեպիստույս ինպորմացիս միս ոտեպա զերոմ արմողտես իգիվ է իսետի ամ շեմտ խողաշի պեստիվալիս խենձուանալում թավի դայիզգույի ասետի գանցխադեղիտ։ Մի ամասը ծարգամովրից խավ, ամիտոն ակ թուլի է չու են աղաց կոնգրետով ասխույս գոլովովիս է վիսաոբրոտա, այս ասխույս գոլովա ჩვენი მთავარი წყარო ამ ძალადობრივი სისტემის სხვაგან არის და ეს წყარო არის ზოგადად პოლიტიკა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ატარებს იცავს კბილებით სამომდამცავი სისტემა. Ура, მე ერთი კითხვა დამრჩა, ჩემთვის გასაგებია, თქვენ რა თემებს ლობირებთ, გირჩი რა თემებს ლობირებს საზოგადოების ნაწილისთვის, ეს ჯერ კითხვის ნიშნების შემცველია, თუმცა აი აქვე ჩდება შეკითხვა, როდესაც ასეთი დოზით ხდება დეკრიმინალიზაციაზე საუბარი, ნარკოტიკების მოხმარების თემებზე უფრო ასე აღიქმება აუდიტორია, რომ ეს პოზიტიურ კონტექსტში მიდის ხოლმე საუბარი, ხომ არ ხდება ისე, რომ აი ამ პროცესში თქვენ და უნებურად ახდენთ ნარკოტიკების თქვათ პროპაგანდას და ამის შედეგი ხომ არ არის გარკვეულწილად თქვათ ამდენი ფაქტი რაც ხდება ახალგაზრდებს შორის, ანუ ამ თემებთან ახლოს მისვლა რამდენად სწორად ხდება თქვენი მხრიდანაც, რამდენად პასუხისმგებლობა გადის თქვენს მხარესაც იმ ადამიანების, იმ ორგანიზაციების, იმ პოლიტიკური პირების, ვინც მუდმივად ეთერში საუბრობთ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციაზე. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ცხადია, ჩვენ უნდა ვიყოთ კრიტიკულები და მე არ გამოვრიცხავ, რომ მოძრაობები, ორგანიზაციები თუ გაერთიანებები, რომლებიც მოითხოვენ დეკრიმინალიზაციას და ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციას, თავიანთ მოთხოვნებში არასაკმარისად აჟღერებენ ისეთ მესიჯებს, როგორიც არის მაგალითად ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეულ ზიანზე საუბარი ან ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ არ უნდა დავიწყოთ ის მოცემულობა, რაც გვაქვს დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციაზე, ჩვენი მთავარი ამოსავალი არის ის, რომ პირველი ჩვენ რასაც ვეუბნებთ, ეს არის საპოლიციო ძალადობის დასრულება. ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის დღევანდელი მოცემულობა. დღეს გვაქვს შემთხვევები, როდესაც პოლიცია სავარაუდოდ ახდენს ხოლმე ნარკოტიკების ჩადებას, ნარკოტიკის მომხმარებლის მიმართ სხვადასხვა ბრუტალური ხერხების გამოყენებას. დღეს გვაქვს ვითარება, როდესაც ფაქტიურად მინიმალური დოზების გამო ადამიანები წლობით იხდიან სასჯელებს და ამაზე უფრო მეტი აქცენტების გაკეთება გვიწევს და გეთანხმებით, რომ ჩვენ ვერ ვსაუბრობთ იმ ზიანის შემცირების ასპექტებზე, რაც საჭირო არის, რომ საზოგადოებას კონდეს მაღალი ინფორმირებულობისთვის. თქვენი პოზიცია არის ასეთი, თუ სწორად ვიგებ მე, რომ ნარკოტიკი სულაც არ არის კარგი, ხომ? ხადია. მაგრამ ეს არ უნდა იყოს იარაღი მომხმარებლების წინააღმდეგ. ხადია. სათანადო იარაღი, რომელიც მათ დაკავებაშიც გარკვეულწილად შესაძლოა იყოს ხელოვნურად გამოყენებული და თანაც ვთქვათ, იქ მოიაზრება ძალიან ძიმე, ვთქვათ, შედეგები, აცლიანი პატიმრობა და მეტი კი.
კიდევ ძალიან ხშირ შემთხვევაში ამაზე ახომ საუბარი ხო თქვენი მხრიდან და არა ნარკოტიკების პოპულარიზაციაზე და იმაზე რომ ეს კარგია. ცხადი ამაზე არის საუბარი. ჩვენ მე ამ შემთხვევაში წარმოვადგენ არასამთავრობო ორგანიზაცია EMC-ს და მათ შორის პლატფორმასაც, რომლებიც მუშაობდნენ ნარკო კანონმდებლობის ლიბერალიზაციაზე და არც ერთ პლატფორმას შემოვალ ორგანიზაციას ეჭვ ქვეშ არ დაუყენებია. მათ შორის ფსუბუქი ნარკოტიკების გარკვეული მავნე შედეგები ადამიანის ჯანმრთელობაზე. ცხადია, სხვადასხვა ნარკოტიკს სხვადასხვა მავნე ეფექტი აქვს, მაგრამ ჩვენ ამაზე არ საუბრობთ, არ ვაყენებთ ეჭვ ქვეშ ნარკოტიკის ბუნებას, როგორც ნარკოტიკისას. ჩვენ საუბრობთ იმაზე, თუ როგორ შემცირდეს ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეული ზიანი. დღევანდელი პოლიტიკა ამ მიმართულებით საერთოდ არ მუშაობს. დღევანდელი აგრძალვის პოლიტიკა საერთოდ ვერ უზრუნველყოფს ნარკოტიკის მოხმარებით გამოწვეული ზიანის შემცირებას და მეტიც, წლების განმავლობაში ეს ზიანი იზრდება, იმიტომ რომ აგრძალვის პირობებში მუდმივად იჩენს თავს ახალი კიდევ უფრო მავნე ნიუტრიერებები და ჯენფესტი სწორედ ამით არის გამორჩეული, რომ აქ ჩვენ ვიხილეთ ძალიან ინტენსიურად აბსოლუტურად უცნობი ნარკოტიკული საშუალება, რომელზეც საერთოდ არავითარი ინფორმაცია არ ქონდა საზოგადოებას და იქ ყოფ ადამიანებს და ის შედეგები, რაც დადგა, სწორედ ამის მიზეზი იყო. ჩვენი პოლიტიკა არის, რომ ნარკოტიკების გავრცელებასთან მიმართებით სახელმწიფოს უნდა ქონდეს კაცრი პოლიტიკა, მაგრამ ამავდროულად ნარკოტიკის მომხმარებელს არ უნდა ქონდეს იმის განცდა, რომ მისი პრობლემის გამო ის დაიმსახურებს იზოლაციას, კრიმინალის სტატუსს, ის დაკარგავს ყველანაირ სოციალურ თუ ეკონომიკურ კაპიტალს და ასე შემდეგ. ნარკოტიკის მომხმარებელს ამ ქვეყანაში უნდა შეეძლოს თამამად ისაუბროს თავის პრობლემებზე, მიაკითხოს სახელმწიფოს სერვისებისთვის და მიხედოს თავის პრობლემებს ისე, რომ ამის გამო არ მოუწიოს თავისი ცხოვრების გადადება და ფაქტიურად არ მოუწიოს ადამიანური ცხოვრების დათმობა. მადლობა გურამ იმნაძეს, რომელიც ჩვენთან ნარკოპოლიტიკაზე საუბრობდა და იმძიმე ფაქტზე, რაც ჯენფესტის ფარგლებში დადგა. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ ნარკოლოგ დავით ოთიაშვილს. ჩვენ ამ მიმართულებით გვექნება ისევ საუბარი, ასე რომ დაგველოდოთ დროებით. სხვაზე მთაში თუ ქალაგარეთ გასვლისას აქციეთ ეგეთა პირველ გაჩერებად. შეიძინე ზაფხულის საბურავები 59 ლარიდან. მიიღე მონტაჟი და ბალანსირება უფასოდ. დაისარგებლენ 0%-იანი განმადები წინსრებისა თუ დამტკიცების საკომისიოს გარეშე. ეგეთა მოტორსი, სადაც არ უნდა მიდიოდე. სიახლე ზოგჯერ სასიამოვნო გვაოცებს. სწორედ ის ბადებს ახალ შესაძლებლობებს, რომელიც შეცვლის შენს ცხოვრებას. დაამოკლებს გზას, რომელიც ბავშვობაში უსასრულოდ იწელებოდა. შეგიქმნის კომფორტს, გამარტივებს ურთიერთობებს.